შემეძლო საავადმყოფოშიც მუშაობა, მაგრამ მაინც იმ რესურს ცენტრში იმაშობოდნენ, მიყურებდნენ, რომ თავსაფრიანი ხარ. მე კითხვაც არ უნდა, მუსლიმი ხარ. იყო შემთხვევები, ბევრი შემთხვევა. ბახში ვერ შევედი სამუშაო, წავედი რესურს ცენტრში. სკოლაში მინდოდა, კი მაინც დამლაგებლად. Икац, акац вер нахет. Арц дамлагеблоба нахе арц араფერი. Ჯერ შემიძლია 55 წლის ვარ. შემიძლია თუ картоფის მე თესა, შემიძლია თესვა, დარგვა. Თუ შემიძლია ვერ ვიმუშავებ სხვა სამუშაოზე. Ვერ ვიმუშავებ დამლაგებლად. Упро укете, упро адвилия, чемთვის адви иса дамлагеблоба მაგალითად ვამბობ. Ახლა ჭუჭის გარეცხვა შემიძლია? სასტუმროებშიც არის ისეთი ადგილები. Მე ამდენი ხანი ვცხოვრობ მე აქაც საქართველოში. საფრანგეთში ხედავ მე, ინტერნეტში ხედავ, რომ იქაც დასაქმებულები არიან. მე მუსლიმები. ყველგან დემოკრატია სადაც არის, იცავენ მაგათი უფლებებით. Მაგრამ ჩვენთან ჯერ უფლებები კი არა, ადამიანურად არ ითვლებით ჯერ ქალები. Ара вин ара мигрძალავს რო ექთანი ვიყო. Საიქ იმაში სამთხოფოში შევიდი და ვიმუშავე ექთნად. Упро გაუხარდებოდა мамаჩემსაც, გინდა ქმარი რომ ხავდა машин, იმასაც გაუხარდებოდა. Ხო და რატომ არა აგზალვა არასდროს ოჯახში არიყო. პირიქით მოიწონებოდა იმაში ანაში ჯობია თუ შენობაში რომ იმუშაო ჯობია. ერთი წელი ის. ოჯახი კი აძლევს უფლებას, მაგრამ თავრობა არ ქმნის ისეთ პირობებს, რომ ქალებიც იმუშაონ.